ბუჩაში საგრძნობია რომ ბევრი ტურისტი გამოჩნდა. შეიძლება თუ რა ამით ვიმსჯელოთ იმაზე რომ ოდნავ მაინც გაუმჯობეს და ტურიზმში მდგომარეობა. ბუჩაში ტურისტების რიცხვი 1-2-ად გაიზარდა, ასევე ძალიან დიდი მოთხოვნები შემოდის უკვე სხვადასხვა ტურისტული კომპანიებიდან და ინდივიდუალური მოგზაურობისგან, სწორედ ამიტომ 2019 წლის ბოლოს დაწყებული სასტუმროს გახსნა, რომელიც დავაპაუზეთ კორონავირუსის პანდემიის გამო, მარტის თვეში გადავწყვიტეთ, რომ გაგვეგრძელებინა გახსნისთვის მზადება. ეს არის სასტუმრო ბუტიკ ტიპის სასტუმრო 11-ინი, რომელიც არის გრიშაშვილის 30-ში, არის ძალიან მაღალ სტანდარტებზე მოწყობილი და ფიქრობთ, რომ უკვე მაისის ბოლოს იქნება გახსნისთვის მზად და მივიღებს ტურისტებს. ზუსტად როდესაც ვწრიალებთ ხოლმე და ვაწარმოებთ, ესე ვთქვათ, გახსნის სამუშაოებს, არ წყდება ტურისტების ნაკადი. რო ვეკითხებით, საიდან ჩამოვიდნენ, როგორ ჩამოვიდნენ, ყველა ანუ ერთადერთ პრობლემას ასახავდა იმას, რომ ეს იყო კომენდანტის საათი, 9 საათზე და ამის გამო ფაქტიურად ძალიან უჭირდათ იმის მიღება, გადაწყვეტილების, რომ ჩამოსულიყვნენ ჩვენ ქვეყანაში და თავიანთ დანაზოგი ადეკვატურად დაეხარჯათ. ის რომ გადაიწია 11 საათზე, ეს არის ძალიან მისაღები იმათვის და თავის მეგობრებსაც გაუწევენ იმ რეკომენდაციას, რომ კიდევ ჩამოვიდნენ. თუმცა ერთ-ერთი ფაქტი არის აღსანიშნავი, ჩვენთვის ძირითადი მიმართულება ეს იყო ისრაელი, სადაც არის ძირითადად აცრილი უკვე ქვეყნის ძალიან დიდი ნაწილი. თუმცა ჩვენ და სამწუხაროდ და ზოგადად მათთვისაც სამწუხაროდ ხდება ისეთი ფაქტი, რომ არის ძალიან დაძაბული სიტუაცია ქვეყანაში და ძალიან ბევრი ჯავშანი გაუქმდა. აქედან გამომდინარე აი აქ უკვე სხვაგან არის საფიქრალი, რაიმე სხვა მიმართულებით, სხვა საზღვრის გახსნა არის აუცილებელი, რომ იქიდან შემოვიყვანოთ ის ტურისტები და შევავსოთ ისრაელიდან ნაკადის დანაკარგი. თუ ზოგად სურათ შევაფასებთ პანდემიის დაწყებიდან დღემდე, რა ვითარებაში აღმოჩნდა ტურიზმი კონკრეტულად ჩვენს ქვეყანაში? თუმცა ვიცი, რომ მეტნაკლებად მსგავსი სურათია მსოფლიოში. მსოფლიოს სურათიდან საქართველოს მაგალითი ძალიან დიდად არ განსხვავდება. დანაკარგი არის დაახლოებით წინაწელი რომ შევაჯამოთ, ეს იყო 80-85% იმ შემოსავლების, რაც უნდა მიგვეღო ზოგადად ქვეყანაში, მაგრამ მოთხოვნის და ზრდის ტენდენცია ნაკადი შეინიშნება. ეს დამოკიდებული არის სახმელეთო საზღვრების გახსნაზე, თავისთავად ვირუსის შესუსტებაზე, ვაქცინაციაზე და ასე შემდეგ. ანუ სასტუმროები ჯერჯერობით შიდა ტურიზმით ისე ვიტვირთებიან, ვერ ვიტყვი ამას თბილისზე. თბილისი ძირითადად მუშაობს უფრო ბიზნესის მიმართულებით და ბიზნეს ტურისტებზე და ზოგადად საკონფერენციო ნაწილზე. ძირითადად ჩამოსვლელი ტურისტები აქ ჯერდებიან დაახლოებით 1-2 ღამეს და შემდეგ ისედაც გადანაწილდებოდნენ ხოლმე ქვეყნის სხვადასხვა რაიონებსა და რეგიონებში. შიდა ტურიზმით ლიდერობს კახეთი, ახლა ძალიან მარტივად და მალე წამოეწევა ბათუმიც. ჯერჯერობით კახეთი, იმიტომ რომ ნუ აქ საშუალო ღამისთევა არის 2-3 ღამე, მაგრამ თუ ვიტყვით სამუშაო დღეებში, კვირის ორშაბათიდან ხუთშაბათამდე გვაქვს დაახლოებით 50-60% დატვირთულობა, მაგრამ თითქმის 100%-ს აღწევს ვიკენდზე, როდესაც ჩამოდიან დამსვენებლები. ფასებთან მიმართებაშიც არ ვარ ძალიან დაბალ მაჩვენებელზე, იმიტომ რომ დაახლოებით 250 ლარიდან 350 ლარამდე და მეტიც თამაშობს ვიკენდის ფასი კახეთის მიმართულებით, როგორც მაღალ, ისე მცირე და საშუალო ზომის სასტუმროებში. განსაკუთრებით მათ, ვისაც აქვთ ძალიან კარგად მოწყობილი ინფრასტრუქტურა, გულისხმობ გარეაუს, შიდაუს და კარგად მოწყობილი ეზო, აი კონკრეტულად მაგ სასტუმროებზე არის ძალიან გაზრდილი მოთხოვნა, ასევე პლუს თავიანთი სარესტორნო მიმართულებითაც. ნუ ბათუმი თავისთავად ეს ცალსახა ძალიან დიდი დატვირთულობა გვექნება და აქ არის საფრთხილო, რომ ისევ არ გამოიწვიოს ამან პანდემიის ზრდა, როგორც ეს მოხდა გასულ ზაფხულში. შარშან და მაგან შემდეგ დააქცია ფაქტიურად მთელი მოყოლებული ზამთრის სეზონი. სვანეთსა და მაღალმთიან რეგიონებზე რომ ვთქვათ, გამომდინარე იქიდან, რომ მესტია არის ძალიან შორს, ჩვენ გვაქვს ერთ-ერთი სასტუმრო ბანგურიანი მესტიაში, თუმცა გამომდინარე იქიდან, რომ არის მოშორებით ქალაქის, ზოგადად ქვეყნის ცენტრიდან და დედაქალაქიდან, ვერ ვიტყვით, რომ ძალიან დიდი დატვირთულობა, ფასებიც არის შესაბამისად ჩამოწეული და ველოდებით მაინც საერთაშორისო ნაკადებს და დიდი ჯგუფების შემოსვლა საქართველოში. თუ ჩაუტარდათ ამ სფეროში დასაქმებულ ადამიანებს გარკვეული ტრენინგი, მით უმეტესაც ტურიზმი ისევ აქტუალური ხდება და ძალებს იკრებს, შეიძლება ითქვას, რამე ერთიანი სისტემა თუ არსებობს რეგულაციების წესების დაცვის მიმართულებით, გაევლოთ მათ მაგალითად ეს წესები? რეგულაციების დაცვის ტრენინგები, ასე რომ ვთქვათ, გვიწევს ჩვენ თვითონ, ჩვენი ძალებით რომ გავატაროთ, ჩვენი სტაფი, როგორც ესეთი საერთო მოდული ან პლატფორმა, სადაც მიიღებდნენ აღნიშნულ ცოდნას და COVID განათლებას. ალბათ უფრო მხოლოდ თეორიულს, თავიანთი ინიციატივითან ჩვენ თვითონ თუ მივაწვით თეორიულ მასალას, მაგრამ ძირითადად სასტუმრო, როდესაც აღიჭურვება და ესე ვთქვათ, მოეწყობა იმ სტანდარტზე, რომ მიიღოს სტუმარი COVID რეგულაციების დაცვით, ეს უკვე გვიწევს ადგილზე ჩვენი ძალების მეშვეობით.
ისევში და ტურიზმზე მინდა და მეკითხა, იქიდან გამომდინარე რომ მოგზაურობის საშუალება ამ განგლილი დროის განმავლობაში პანდემიის დაწყების დღიდან პრაქტიკულად არ იყო, ან ძალიან მცირედი იყო. გაიზარდა თუ არა შიდა ტურიზმზე მოთხოვნა ადგილობრივებს გულისხმობ, გაზრდილი არის ეს მაჩვენებელი, უფრო მეტად გადიან იგივე ვიკენდებზე. Шида туризмзе мотхона როგორც იყო შარშა, შეგვიძლია ვთქვათ რომ უფრო და უფრო ეს ტენდენცია ვითარდება და საინტერესო ის არის რომ კიდევ უფრო სხვადასხვა ისეთ მიმართულებებში არის მოთხოვნა, რომელიც არ იყო აქტიური აქამდე. შეიძლება ეს არ იყოს მაინც და მაინც ბათუმი და კახეთი და კიდევ უფრო ცდილობენ ჩვენი მოქალაქეები, რომ წავიდნენ ისეთ ადგილებში, რომლებიც აქამდე ძალიან არ იყო აქტიური. შეიძლება ეს იყოს იმერეთის რომელიმე დესტინაცია, სამცხე-ჯავახეთის და ასე შემდეგ. Თქვენი მუშაობა ძალიან საინტერესო პროექტია. ეს არის გურჯაანის ვირტუალური ტური. აი ამ ტურის შესახებაც მოგვიყევით. რას მოიცავს, როგორ მოხდა მასზე მუშაობა, რატომ შეირჩა გურჯაანი და იქნება იგეგმება თუ არა საომალოდ სხვა რეგიონებიც რომ მოიცვას ამ პროექტმა. კი ბატონო, მოგახსენებთ. Ну მე ბოკინტუს შეუერთდი, ეს არის ვირტუალური ტურის გადაღების სტუდია, რომელიც დაარსდა 2015 წელს საკმაოდ გამოცდილი პროფესიონალი ფოტოგრაფის მიერ. ჩვენ მანამდე თანამშრომლობდი სასტუმროების კუთხით, მაგრამ როდესაც მოგახსენებთ, ხა ტურიზმის სფეროში დასაქმებული ადამიანები ძალიან დავიჩაგრეთ და დიდი დრო გამოგვიჭდა 2020 წელს. ამან გამოიწვია ის, რომ გაჩნდა დამატებით ახალი იდეები და თქვათ რესურსის, დროის რესურსის სხვადასხვა მიმართულებაში გადანაწილების. ანუ 2020 წლის მიწურულს გავეთიანდით, დავპარტნიორდით მე და ვოკინტუ, დავსახეთ ახალი მიზნები, გავაკეთეთ ზოგადად სტუდიის რებრენდინგი, დავიწყეთ ძალიან საინტერესო ვირტუალური ტურების გადაღება, დავისახეთ მიზნად ძალიან მაღალი ხარისხი და შექმნით კარგულად მომავლის პროდუქტი. Ну, ამას შემდეგ მოყვა ის, რომ გურჯაანის მუნიციპალიტეტთან ერთად გაგუჩნდა კონკრეტული იდეა, შეგვექმნა გურჯაანის მუნიციპალიტეტის და მთლიანად რაიონის ვირტუალური ტურისტული რუკა, რომელიც თავის მხრივ მოიაზრებდა ხელისკურზე გადაშლილ რეალურ სურათს, ეს იქნებოდა ტურისტები თუ ჩვენი მოქალაქეები, დაინახავდნენ რეალურად რა კულტურული მემკვიდრეობის ძეგლები არის გურჯაანის რაიონში და მის მიმდებარედ, რა მუზეუმებია, რომელი მარნებია, სად რომელი მიმართულებით უნდა მივიდეთ და ასე შემდეგ. Ну, როგორც ყველა რაიონს და რეგიონს, ყველა ანუ რეგიონს შემავალ ყველა რაიონს ჭირდება თანაბარი პოპულარიზაცია და პიარი. Ну, გურჯაანი არის ერთ-ერთი მთავარი მეღვინეობის ცენტრი კახეთში, შესაბამისად ტურისტების დიდმა ნაწილმა უნდა იცოდეს, რას ნახავს გურჯაანში, რომ ანუ ეს არ იყოს მარტო როგორ თქვა გავლითი მიმართულება, არამედ გაჩერდნენ და ძალიან ბევრი დესტინაცია და დაათვალიერო. ინტერესი ძალიან დიდი გაჩნდა. პლუს ამას მოყვა დაინტერესება კერძო სექტორისგან, რომლებსაც უნდათ უკვე აღნიშნულ ტურში ჩართონ და გააერთიანონ თავიანთი სასტუმროები და მარნები და ჩვენ ვთქვით, რომ მაქსიმალურად მუნიციპალიტეტთან ერთად მივეხმაროთ მცირე და საშუალო ბიზნეს გარკვეულწილად დაფინანსებების მოპოვებაში, იქიდან გამომდინარე, რომ ახლა ძალიან უჭირს ამ სფეროს, შესაბამისად გვინდა რომ ჩვენი მხრივ რაღაც წილი შევიტანოთ მათ ინტეგრირებაში აღნიშნული ტურის მიმართულებით.